მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდეთ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ eFootball Mobile-ის ვიდეოს და შინაარსს გაიგებთ ეხლა. ეს ჩემი პირველი გუნდია. ეს ჩემი მეხუთე გუნდია. თამაშის შინაარსი ის არის, რომ მე ვთამაშობ ყველაზე სუსტი ფეხბურთელებით, ალბათ რეიტინგზეც ხედავთ. რამდენ გოლსაც გავიტან, იგივე იმდენ ფეხბურთელს დავამატებ ჩემი გუნდიდან. ანუ მარტივად რო გითხრათ, ეს გუნდი უნდა გავხადო. ეს გუნდი უნდა გავხადო. აი ეს გუნდი. ყოველ თამაშში რამდენ გოლსაც გავიტან, ერთ გოლი ერთი ფეხბურთელი, ორი გოლი ორი ფეხბურთელი და ჯამში რამდენსაც გავიტან, იმდენ ფეხბურთელს შემოვიყვან. ჯამში იქნება ალბათ სამი ვიდეო. დავიწყეთ თამაში. და როგორც ხედავთ, ვთამაშობ სუპერსტარზე. ეხლა კი დავიწყოთ. შემოვედი, დაიწყო თამაში და მოკლედ ჩემი სუსტი გუნდით უნდა ვეცადო, რომ ბევრი გოლი გავიტანო. ანუ არა აუცილებელი მოვიგებ თუ წავაგებ. ვაფშე არა აუცილებელი, მთავარია ბევრი გოლი გავიტანო, რომ ჩემი გუნდი ვაქციო, ჩემი ბანძი გუნდი ვაქციო, ჩემი ნამდვილი გუნდი. ესე იგი დავიწყოთ, მოკლედ. ჯერჯერობით მათ აქვთ ბურთი დარტყმა და ვის გამიტანეს? იმათ აქვთ ისევ. კარგი არის, გამოვიტანეთ. ოპა, შანსი. მიდი, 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 მიდი. მთავარი არის ბევრი გოლის გატანა. აბა ჯარიმა არ არის? აი არ არის, ესე იგი ალბათ ბურთზე იყო, მაგრამ ძალიან ცუდი დამთავრება იყო ბოლოს. მიდი რა, ჭველი უნდა გავიტანო ბევრი გოლი. სახიფათო შეტევად ეს არის კუთხური. ჩაწოდება, გამოვიტანეთ. კარგი შანსი გვაქვს გოლის გასატანად. ჯანდაბა. კარგი არის, მიდი, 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 წაიღე. შანსი გვაქვს. დარტყმა და გზელი არა. აუ, გზელი რო არა უკვე შეგვეძლო, რა ქვია, ჩემი გუნდიდან თამაშის ბოლოს ერთი კაცის დამატება. არა უშავს, შანსები ჯერ გვაქვს კიდე. ვერ დავარტყი ჯანდაბა. თუ ვერაფერს ვერ გავიტანეთ შემდეგ თამაში, ანუ შემდეგ თამაში მაინც უნდა გავიტანო რა. მიდი. არა, მეღდავები. სტატისტიკაც ძალიან ცოტა აქვთ. რა ცუდი პასი. მიდი, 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 არა, ჯანდაბა რა. სახიფათო შეტევა. მიდი რა. მიდი, გაიტანეთ ხო? დავატრიალე, დარტყმა და აი იყო მეკარემ, კაი, არა უშავს. მიდი, მთავარი ეხლა ძალიან კარგად ჩააწოდონ. ცოტა არა, კაი არის დარტყმა და ისევ დაბლოკა. დაბლოკეს. ისევ იგივე ჩავაწოდო, ჩაწოდება. არა, არა, რა, კაი რა. მიდი, მიდი, წართვი. არა, ვერა. კარგი, ჩვენია ბურთი ძალიან კაი. ძალიან ცუდი პასი. მიდი ჩაჭრა, სახოლ დარტყმა და აიღო. აუ, კაი რა. მიდი რა, გაუშვი რა გოლი. კარგია საღოლ, კარგი პასი. დარტყმა გაიტანეთ ბიჭო, დავიღალე რა. აუ, კაი რა.. ჩემი კაი, რამდენი ბურთი აიღო. გავაგრძელეთ მოკლედ მეორე ტაიმი, დაალაიქეთ ვიდეო და გამომიწერეთ არხი და 93 გამომწერი ვართ. 100 გამომწერზე მე და სიჯი მართლა ვიძახით, კოკა-კოლა სახეში შევისხოთ. და მაგარი საინტერესო იქნება, იმიტომ 100 გამომწერზე ავიდეთ. ვაი, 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 მე მგონი პირველი გოლი გაგვიტანეს. პასი და ჩაწოდება და 1-0 ანგარიში გახსნეს. არა უშავს, მთავარია გოლები გავიტანოთ, თორე წაგება და მოგება არ გვაინტერესებს. მთავარია გოლი. და დრო ძალიან ცოტა. კაი რა, გოლი თუ არ გავიტანეთ, ისევ ამ გუნდით მოგვიწევს თამაში. არა! და ოპა, ძელი. დარტყმა და აცინეს. აუ მიდი რა, გთხოვ გოლი გავიდეს. ორი გოლი რო აი 2-0. მიდი რა. არავინ არ მეხსნება და ვის მივცე პასი ჩემი კაი რა. ბოდიშით. ორი შეტევა, იმიტომ რომ გოლი გვინდა უეჭველი ყველა ვარიანტში. არ მაინტერესებს წავაგებ თუ მოვიგებ, მთავარია გოლი გავიდეს. ჯანდაბა რა. მიდი რა, ძალიან ბანძური ისა რა ქვია ფეხბურთი, ძალიან ბანძი ფეხბურთელები არიან და გთხოვ რა. მიდი! რა პასია ბიჭო, ეს რა იყო რა? მიდი! დარტყმა! კაი რა, რამდენს იღებს? მიდი, ჩახვი! დარტყმა არა! აუ რა რეალური შანსი ქონდა. და მგონი მესამე გოლსაც მიტანენ. აი, ოპა, მეკარეს აღო. Substitution in progress. მიდით რა გთხოვთ. აღარ მინდა ამ გუნდით თამაში. მიდი, მიდი. ერთი კაცი მინდა დავამატო. აუ რა. კაი რა, დრო ძალიან ცოტაა და ისევ ამ გუნდით მომიწევს თამაში თუ ვერ გავიტანე ერთი გოლი. ანუ ერთი გოლი რო გავიტანო, შემოვა ერთი კაი ფეხბურთელი. მე რენდომად ავირჩევ რა. რენდომად კი არ დავირჩევ. და 3-0. ჯანდაბა რა. ერთი გოლი მაინც მიდი, ერთი ფეხბურთელი მაინც შემოვიდეს. მიდი? მიდი? არა, კარგი რა, გთხოვ. აუ, ისევ ამ გუნდით მიწევს თამაში და ერთი ფეხბურთელიც არ იცვლება. მიდი. არა, ისევ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით ნახვამდის და მოკლედ გაგრძელებას ნახავთ ეხლა დაიდება შემდეგი ვიდეო. ისევ ამ გუნდით მიწევს თამაში და შემდეგ ვიდეოში მაინც უნდა გავიტანო ერთი გოლი მაინც.